ბავშვობიდან უსინათლო ინვალიდი. მთელი წლები 1926 წელს შეიქმნა საქართველოს უსინათლოთა საზოგადოება. ამ დროიდან მოყოლებული საქართველოს უსინათლოთა საზოგადოებამ თავისი ხელებით უსინათლო ხალხმა შექმნეს ძალიან დიდძალი ქონება, რომელიც დღეს რევაზ მაისურაძემ წაგვართვა. დღესდღეობით და ყველაფერი იყიდება, თუ რამის გაყიდვა შეიძლება. ძალიან ვთხოვთ ყველას, ვისაც შეგიძლიათ ჩვენი შველა, ყველას დღეს ჩვენ უსინათლო ინვალიდები ვსიმშილობთ პროკურატურასთან უკვე რა მეოთხე დღეა და გთხოვთ შველას ყველას, ვისაც შეგიძლიათ, ოპოზიციონერსაც და პოზიციასაც და ყველას, სამართალდამცავებსაც და სულ ყველასაც გთხოვთ სიმართლე ჩვენს კი არის და ქუჩაში ნუ დაგტოვებთ. საკმარისი უსინათლო ინვალიდების ხედა ქუჩაში, ასევე სკოლას ამთავრებენ ძალიან ბევრი უსინათლო ინვალიდი ბავშვები და იმათ წასასვლელი არსაით არ აქვთ. მადლობ ყურადღებისთვის. დიდი მადლობა.